მოგესალმებით. მე ტელესტუდია ინკოგნიტოს პირველი კურსის ახსაძდელი ნინო გეგეჭკორი გახლავართ. დღეს გესაუბრებით სპექტაკლის შესახებ, რომელზეც მულტფილმის არის გადაღებული და ეს ალბათ ყველასათვის ნაცნობი სპექტაკლი და მულტფილმია. წუნა და წრუწუნა. იგი გადაღებული იქნა 1955 წელს, ხოლო პირველად ეკრანზე გამოჩნდა 1961 წელს. რაც შეეხება სპექტაკლს, ძალზე საინტერესოდ მრავალ პლანში ჰქონდა გადაწყვეტილი რეჟისორს. სპექტაკლის მსვლელობის დროს მულტფილმის კადრები, თოჯინები და ცოცხალი მსახიობები ერთმანეთს ენაცვლებოდნენ, რაც უფრო სანახაობრივ ხდიდა სპექტაკლს. სურათი პირველი, დუბლი პირველი. დადებითი. აჰა. ა? ვიო. Oh.
თქვენთვის მუშაობდი მე, ინკოგნიტოს პირველი კურსის ახსაძდელი ნინო გეგეჭკორი. თქვენთვის მუშაობდი მე, ინკოგნიტოს პირველი კურსის ახსაძდელი ნინო გეგეჭკორი. დღეს გააქვს ამბიცია გახდე ჟურნალისტი. ისწავლო კამერასთან მუშაობა. ჩვენ დაგეხმარებით გახდე პროფესიონალი. დარეკეთ ეხლავე ეკრანზე მითითებულ ნომერზე ან ეწვიეთ საიტს incognito.tv/g.